Ეთერში ახალი 924 ჩი მიმდინარე მოვლენები. 5 ადამიანი დაიღუპა და 15 დაშავდა უკრაინაში თვითმფრინავის ავარიული დაშვების შედეგად. Სამი მატრიანის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. Ბორძო ეკიპაჟის 3 წევრი და 17 პარაშუტისტი იმყოფებოდა. L410 ტიპის ლაინერი ძლიერი წვიმისა და ქარის გამო იძულებული გახდა აეროპორტის ნაცვლად მინდორზე დაშვებულიყო. Მიწაზე შეხების დროს თვითმფრინავის შასები, კორპუსი და ფრთები დაზიანდა. Რამდენიმე საათში საფრანგეთში საარჩევნო უბნები დაიხურება. Საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებას მოქმედი პრეზიდენტის პარტიას და მისი მოკავშირეებს უწინასწარმეტყველებენ. Საარჩევნო უბანზე საკუთარი არჩევანი უკვე გააკეთეს მოქმედმა და ყოფილმა პრეზიდენტებმა ნიკოლა სარკოზი, კარლა ბრუნთან ერთად გამოჩნდა არჩევნებში გამარჯვების იმედი აქვს ნაციონალური ფრონტის ლიდერს, პრეზიდენტობის ყოფილ კანდიდატს მარან დე პენს. ეროვნული ასამბლეის 577 ადგილისთვის 6000-ზე მეტი კანდიდატი იბრძვის. Ჩემი პროგრამა მხარდამჭერებისთვის სასმელი მაქვს და შემდეგ სადილი მექნება ვიწრო წრეში. Ამის შემდეგ წავალ ხმის მისაცემად ძალიან მშვიდად ველოდები შედეგებს. Პოლონეთის ქალაქ პოზნანში შეტრებილი დემონსტრანტები ევროპის ჩემპიონატის ხარჯებს აპროტესტებენ. 500-მდე ადამიანი მარცხია ქალაქის ცენტრში ირლანდია-ხორვატიის მატჩის დაწყებამდე გამართა. მომიტინგეების განცხადებით 20 მილიარდი ევრო არა საფეხბურთო ტურნირისთვის, არამედ სოციალური პროგრამებისთვის უნდა დახარჯულიყო. სამოქალაქო ომი სირიაში მეამბოხების უპირატესობით მიმდინარეობს. სირიის განმათავისუფლებელმა არმიამ რამდენიმე დასახლებული პუნქტი აიღო. სამთავრობო ძალები პოზიციების დაბრუნებას ცდილობენ და ქალაქების მიმართულებით მძიმე ტექნიკას იყენებენ. სამთავრობო არმია დაკარგულ პროვინციაზე კონტროლის აღდგენას ცდილობს. მძიმე ტექნიკა ქალაქ კუისარის დაბომბას განაგრძობს. საარტილერიო ცეცხლის შედეგად ქალაქში 35 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღო. Санам კუისარიში ბრძოლა გრძელდება დერას ფრონტზე. მეამბოხეთა არმიამ წარმატებას მიაღწია. ქალაქის სამხრეთ ნაწილი ასადის შენაერთებმა უკვე მთლიანად დატოვეს. ოპოზიციონერებმა სამთავრობო შენობის კაბინეტიდან პრეზიდენტის ფოტო ჩამოაგდეს. ეს ფოტო მოღალატე ასადის არის. ღმერთის ნებით მალე გავასამართლებ და საკადრისად დავსჯით. ძიმე ბრძოლის შემდეგ მეამბოხეებმა დერაზე პროვინციის ორი სოფელი და ცენტრალური საავტომობილო მაგისტრალი დაიკავეს. ფარაქის ბრიგადებმა ორი სოფელი, ორი გამშვები პუნქტი და ყველაზე სტრატეგიული წერტილები დაიკავეს. ჩვენ თავს დავესხით არმიის კოლონას და მთლიანად გავანადგურეთ. ბაშარ ასადის ბანდებს ყველგან გავუსწორდებით. დასახლებული პუნქტების აღების შემდეგ მეამბოხეებმა მოტოციკლებით პატრულირება დაიწყეს. მიტოვებულ პოლიციის შენობებსა და საჯარისო ნაწილებში დარჩენილი სამხედრო ამუნიცია უკვე ოპოზიციონერების საკუთრება გახდა. ალბამას უნივერსიტეტის საცხოვრებელ კომპლექსში სტუდენტები ჩაცხრილეს. ტრაგედია საცურაო აუზზე გამართული ახალგაზრდული წვეულების დროს მოხდა. ჯერჯერობით უცნობია მსხვერპლის რაოდენობა და დანაშაულის მიზეზი. შემთხვევის ადრილას კრიმინალისტები მუშაობენ. პოლიცია მკვლელს ეძებს. ალბამას აუბარნის უნივერსიტეტში 25,000 სტუდენტი სწავლობს. ესპანეთი დახმარებას ითხოვს ოფიციალურმა მადრიდმა ევროკავშირ საბანკო სისტემის გადასარჩენად მიმართა. ბრუსელში გამართული დებატების შემდეგ კავშირის ლიდერებმა შეთანხმებას მიაღწიეს. კრიზისის დასაცლებად ესპანეთი 100 მილიარდ ევროს მიიღებს, რომელიც საბანკო სექტორს მოხმარდება. მსგავსი დახმარება საბერძნეთმა, პორტუგალიამ და ირლანდიამ უკვე მიიღო. დახმარების გამოყოფის მიუხედავად ესპანელთა ნაწილი მაინც უკმაყოფილოა. ეს კატასტროფაა. პოლიტიკოსები ქვეყანას ღუბავენ. ჩვენ გვატყუებენ. ვერ გავიგე, რატომ უნდა მიიღონ ბანკებმა 100 მილიარდი, როდესაც პრობლემა არა საბანკო სექტორს, არამედ ესპანეთს და მოქალაქეებს.